მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ძალიან ისეთ ექსტრემალურ სიტუაციაში ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორ დაიმორჩილოთ სიტუაცია, ისე როგორც თქვენ გნებავთ. აბა ვნახოთ, როგორ გხედავთ ტარო ეხლა და როგორ შეიძლება დაგეხმაროთ ამ სიტუაციაში. ესე იგი, როგორ წაიყვანოთ სიტუაცია თქვენ შკუაზე, თქვენი სურვილებით. აბა ვნახოთ, როგორ უნდა მოიქცეთ, გაქვთ თუ არა მისი პერსპექტივა, შანსი. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ აბან, როგორ ხედავთ. ოშოძენ ტარო გაიშლება თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ ტარო. ოხ, როგორი დათგუნული ხართ და ამ დროს როგორ გიყვართ თავისუფლება. ვიღაცა გიზღუდავთ თავისუფლებას, უფრო სწორად სიტუაცია ისე არ მიდის, როგორც თქვენ გაგეხარდებათ. ეს აშკარა ესეა. ეს სიტუაცია ეხება პირად ურთიერთობას, ნახეთ, პირად ურთიერთობას ეხება. ანუ ყველაფერი ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ რომ იყოს. აქ ჩანს, ნახეთ, თქვენი ესე იგი ჩახშობა, ენერგიების ჩახშობა, იმიტომ რომ ყველაფერს აკეთებთ, მაგრამ ისე ვერ არის საქმე, როგორც თქვენ გინდათ. თქვენი მეამბოხე სული ჩანს აქ, ნახეთ, თავისუფლების მოყვარე და მეამბოხე სული. ყველაფერს იზავთ და მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. აი ესეთი ხართ თქვენ, ბორკილებს აწყვეტავთ, გაარღვევთ, თებს გადალახავთ, მაგრამ თქვენსაც მაინც მიაღწევთ. აი ასეთი მიზანდასახული ადამიანი ხართ. მოდით ვნახოთ, აბა რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ, რომ ეს სიტუაცია წამოიყვანოთ თქვენ შკუაზე. აბა ვნახოთ, აი ნახეთ, თქვენი ამბიციური ბუნება ჩანს, თქვენი მიზანდასახულობა ჩანს, რომ ვერავინ და ვერაფერი ვერ გაგაჩერებთ. თქვენი ინტენსიური მოქმედება ჩანს ამ შემთხვევაში. ეს არის ცეცხლის რაინდი. იყურებთ მხოლოდ პირდაპირ, არავითარი გვერდით, არავითარი უკან, მარტო პირდაპირ. რომ იწოდეს ირგვლივ ყველაფერი, თქვენ ვერაფერს ვერ ამჩნევთ, იმდენად ხართ შეპყრობილი აი ამ თქვენი სურვილით. აბა შემდეგ ვნახოთ, ეს არის ბრძოლა პიროვნებისთვის, პიროვნების მოპოვებისთვის. თქვენი ფიქრები ჩანს, თქვენი ეჭვები ჩანს ამ ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. თქვენ ეჭვიანობთ, რომ შეიძლება ის ღალატობდეთ, ან შეიძლება მას სურდეს თქვენი ცხოვრებიდან გასვლა და ასე და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ, და თქვენ უბრალოდ ისე გინდათ ამ პიროვნების გვერდით ყოფნა, ისე გინდათ, რომ აი ყველაფერზე, ნუ ყველაფერზე არა, მაგრამ ყველაფერს ეცდებით, რომ ეს პიროვნება თქვენს გვერდით იყოს. აბა ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ აბა. ოხ, ამ პიროვნებას უყვარს საერთოდ ქალები და დროსტარება. და იცით რა არის, ქალებსაც მოსწონთ ეს პიროვნება, ეტყობა ძალიან ისეთ ქარიზმატული პიროვნება, ძალიან მიმზიდველი პიროვნება. და თქვენ ქალები ერთმანეთს ეცილებიან ამ პიროვნების ხელში ჩაგდებისთვის. კარგით, აბა მისი გრძნობები, ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ აბა. იცით, ნახეთ, აი აქ ჩანს მეგობრული ურთიერთობა, ნუ როცა კი იყავით ერთად, საერთოდ მეგობრული პიროვნება, ძალიან ისეთი მხიარული, ძალიან დადებითი პიროვნება, მაგრამ რა ვუყოთ ამ ხასიათს, რომ ხან ერთ ქალთან რომ არ დახარ მეორე ქალთან და ეს არის მისი ცხოვრების კრედო, რა ვუყოთ ამას. მოდით ვნახოთ თქვენი ცხოვრების, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივას, რა პერსპექტივა აქვს. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, დიახ, როგორ ხედავს. აი აქ ჩანხართ თქვენ, ნახეთ, შეყვარებულები. აი ამ არკანის მიხედვით აქ ჩანს დიდი პერსპექტივა, რომ თქვენ იყოთ ერთად. აბა ვნახოთ, ესე იგი, რამდენიმე, მაგალითად, აი ერთ-ორ წელიწადში როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო თქვენ. როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო თქვენ. აბჩეხო კარგად. ადამოდი, სანამ აქ შეკითხვას დავსვავდე,
ასეთ შეკითხვას დავსვავ. Სამყაროს მოსწონს თუ არა და რამდენად მოსწონს სამყაროს აი ეს თქვენი ურთიერთობა, ნახოთ აბა. Რამდენად მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ურთიერთობა. აბა ნახოთ. აი ნახეთ, ძალიან დაძაბულია, ძალიან დაძაბული ურთიერთობა ეს თქვენთვის, თქვენს ნერვებზე, თქვენს ემოციებზე ძალიან მოქმედებს, ძალიან. აი ეს არის ბრძოლა სიყვარულის მოპოვებისთვის, ბრძოლა ადამიანის შენარჩუნებისთვის. ხო, აბა ნახოთ, პერსპექტივა მაინტერესებს ახლა, პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. აი აქ ჩანს ესეთი ხუთიანის არკანი. მინდა აქ ვეკითხრათ, რომ თქვენი სხვადასხვაობა ჩანს, სხვადასხვა ტიპები ხართ, სხვადასხვა ტიპაჟი. როგორ გითხრათ, აი ესე იგი, მას ერთი თვისება თუ აქვს, აი ესეთი, თქვენ საპირისპირო გაქვთ გესმით? აი ალბათ ამიტომ ავსებთ ერთმანეთს, მინუსი, როგორც მინუსი და პლუსი. გაქვთ კონფლიქტებიც, მაგრამ ეს კონფლიქტები არ არის ისეთი, რომ გართულდეს და რაღაცა ესროლოთ ერთმანეთს, არა, ასეთი კონფლიქტი არ არის. Ну, კონფლიქტი არის ისეთი, რომ შეიძლება დიალოგის გზით მოგვარდეს. აბა ნახოთ, ეს ამ პიროვნებას რა ენერგეტიკა შემოაქვს თქვენს ცხოვრებაში? როგორი ენერგეტიკა, პოზიტიური თუ ნეგატიური? აბა ნახოთ, პოზიტიური. პოზიტიური და სწორედ აი ამის გამო გიყვართ თქვენ ეს პიროვნება და ამის გამო არ გინდათ მისი ხელიდან გაშვება. ეს პიროვნება არის თქვენი, აი როგორ გითხრათ, ენერგია, სინათლე, სიხარული, სიცოცხლე. ეს პიროვნება თქვენ გაძლევთ, აი მუშაობის მუხტს, სიცოცხლის მუხტს. აი ასეთნაირად მოქმედებს ეს პიროვნება. საერთოდ ზოგადად აი ნახოთ, აი ძალიან პოზიტიური პიროვნება, ძალიან. ძალიან პოზიტიური პიროვნება, უყვარს ყველას. საზოგადოებაშიც მიღებულია. ბევს იღიმის. ბევრ პოზიტივს აგზავნის სამყაროში, მაგრამ ხო იცით, რომ ადამიანი უნაკლო არ არსებობს. ვნახოთ ამ პიროვნების ერთგულება, აბა ვნახოთ, თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ ამ პიროვნების ერთგულება ვნახოთ, აბა. ვნახოთ ამ პიროვნების ერთგულება. როგორც გითხარით პიროვნებას, ამ პიროვნებას უყვარს გართობა. ერთ ქალზე არ ჩერდება. აბა ვნახოთ, შეიძლება თქვენთან იყოს, მაგრამ სხვა, ну, სხვა სხვისკენ გაექცეს თვალი, მოეწონოს უბრალოდ, მაგრამ ძირითადად თქვენთან იყოს. აბა ვნახოთ. მისი ერთგულება. მისი ერთგულება. თქვენ წარმოიდგინეთ ამ ადამიანში პარალელურ რეჟიმში არის რაღაცა სიბრძნე. აი როგორც მედალს აქვს ორი მხარე, ხო? ერთის მხრივ თუ არის დადებითი პიროვნება, პოზიტიური პიროვნება, ლაღი, ღიმილიანი, მეორის მხრივ თუ დასევდიან და ამ პიროვნებას შეუძლია ღრმად ფიქრი თავის ცხოვრებაზე, სხვაზე და სხვის ცხოვრებაზედაც. აი ნახეთ, აი ეს ურთიერთობა როგორ დაინახა, ნახეთ ოშო ძენდა, რომ თქვენი ურთიერთობა ინ და იანის ენერგიები. ეს არის საპირისპირო ენერგიები, ძლიერი და სუსტი, მტაცებელი და სათნო, ხომ გესმით? ნათელი და ბნელი, რაღაც აი ესეთი. და ამიტომაც არის, რომ თქვენ ერთმანეთს ავსებთ. ეს არის როგორი ურთიერთობა, იცით? ტკბილმწარე, ტკბილმწარე ურთიერთობა. იმიტომ ხართ თქვენ ესე დაბმული აი ამ ურთიერთობის მიმართ და იმიტომ იბრძვით თქვენ ამ პიროვნების შენარჩუნებისთვის. მოდით ახლა უკვე გადამწყვეტი შეკითხვა დავსვათ. როგორ უნდა მოიმოქმედოთ თქვენ? რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ? ამოვიდა მე-12 არკანი, ეს არის მთავარი არკანი, ახალი ხედვა. ამის მიხედვით მე თქვენ გეტყოდით, რომ თქვენ ამ პიროვნებას ვერ შეცვლით, ვერ გადაასხვაფერებთ. ის არის ისეთი, როგორიც არის. თქვენ უნდა შეეგუოთ იმას, როგორიც არის. ან გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან. როგორც ხედავთ, თქვენ არ შეგიძლიათ მისი ცხოვრებიდან გასვლა, ამიტომ უნდა მიიღოთ ისეთი, როგორიც არის. ეს იქნება თქვენთვის ახალი ხედვა.
რაც ადრე მაგათაც არ მოუგენათ მიგაჩნდათ თქვენ ეხლა ძალიან ბუნებრივი უნდა იყოს ვინაიდან ეს არის აუცილებელი პირობა იმისათვის რომ თქვენ შეინარჩუნოთ ეს ადამიანი აი ესეთი რჩევა აქვს თქვენთვის ოშო ძენ ტაროს და ბოლო პასუხი როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო თქვენ ორს მომავალში ვნახოთ მოიმზადეთ იმდინარეობს საჯარო გაშლა და ეხლა უკვე ეს არის ბოლო შეკითხვა როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო მომავალში ეს არის მიმღებლობა როგორც ჩანს აი სწორედ წინა შეკითხვაში საუბრობდით რომ უნდა მიიღოთ ეს ახალი მოცემულობა იმისათვის რომ თქვენ შეინარჩუნოთ ეს პიროვნება და ამოვიდა კიდევაც ასეთი პასუხი მიმღებლობა თქვენ უნდა მიიღოთ ეს მოცემულობა და თქვენ შეინარჩუნებთ ამ პიროვნებას აი ესეთი რჩევა ქონდა ოშო ძენ ტაროს მიმდინარეობდა საჯარო გაშლა თქვენთვის ასეთ თემაზე როგორ წამოიყვანოთ თქვენს ჭკუაზე არსებული სიტუაცია რომელიც გეურჩებათ რომელიც გინდათ რომ თქვენი სურვილისამებ წამოიყვანოთ საუბარი იყო პიროვნებაზე ვინაიდან ინფორმაციამ ასე გვაჩვენა პიროვნებაზე იყო საუბარი და საუბარი იყო თქვენს პირად ცხოვრებაზე გამოხატეთ თქვენი მადლიერება ოშო ძენ ტაროს მიმართ და საერთოდ ზოგადად ტაროს მიმართ დალაიქეთ მოიწონეთ ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის ჩემთვის ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის გარდა ამისა გამოიწერეთ ტაროს არხი რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები თუნდაც კითხვა პასუხის რეჟიმში თუნდაც აი ასეთ ექსტრემალურ სიტუაციაში თქვენთვის მუშაობს ტაროს არხი და მე მინდა გისურვოთ წარმატებები, მინდა გადაგიხადოთ დიდი მადლობა. მინდა გისურვოთ წარმატებები, ჯანმრთელობა, პირად ცხოვრებაში გამარჯვება, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.